მოგესალმებით. ეს თორი ანიოსია. მე კი მისი წამყვანი ანაბერია ვარ. 5 მაის ფოჩი ჩატარდა ქალაქის დღე, რომელიც კვირაცხოვლობას აღნიშნება. ქალაქის ცენტრალურ პარკში გამართა გამოფენები და კონცერტი. ქალაქის დღე მანანიკო ცენტერაძის ბენდის კონცერტი დასრულდა. მოდით ნახოთ სიუჟეტი. Первый лекции меня мы было что-то гаван дели дрен, калакис дрен, то спорт да потелепс. Да раз пола за сяси харулу арис, гаван дели дристу си сарис ром. Сазва у академиям га форма меморандуми. Потитан да мама васи почиз бе олеба мама вали студенте би бе олеба. Эламас форме си чат смуле ахалгаз да гого пича би. Ромлебит га тос хвен. Чон с калакс. Да мы было что полас. Пола потелс да усурот арматеба. Бенереба. Ламас да სიხარული წავსე ქალაქში ცხოვრება. ვულოცავ ჩემ თანაქალაქელებს ქალაქის დღეს კვირაცხოვლობას, ძალიან მიხარია რომ აქ ვარ და ესეც შესანიშნო ღონისძიებაში ვიღებ მონაწილეობას. ყველა მოხარული ახალგაზრდები გამოსულებიან პარკში და ყველა ერთად აღნიშნავთ ამ დღეს და ყველას გლოცავთ. მართება კონცერტები და ძალიან გვიხარია, მეც ერთ-ერთი მონაწილე ვიყავი დილის კონცერტის და რავი ხალისიანობა და კარგი ყველაფერი. ფოთელებო გილოცავთ ხევანდელ დღეს. დღეს მე და ელენე კონცერტზე გამოვდივართ სიმღერით და მღერი ვართ ჯეირანს. გილოცავ ყველა ფოთელს ხევანდელ დღეს. დღეს არის კალათის დღე. ამასთან არის მართლმადიდებელი დღესასწაული, კვირაცხოვლობის დღესასწაული და მინდა ყველა მათგანს მიგულოცოთ ბედნიერება, წარმატება უსურო ოჯახებში და დიდი მადლობა მინდა ამ ღონისძიების ორგანიზებისთვის გადაუხადო ქალაქის მუნიციპალიტეტის მერიას. იშვიათი ესეთი რაღაც თან გოში მთელი ნახარებს და ამიტომ ძალიან მომწონს. 6 მაისს თარ ბიბლიოთეკაში გამართა საბიბლიოთეკო კვირეული საზეიმო დახურვა. საბიბლიოთეკო გაერთიანებასთან არსებულმა ლიტერატურულმა სალონმა გულის სამამიდან წარადგინა ლიტერატურულ-მუსიკალური კომპოზიცია „უმისამართო წერილები“. რასაც ჭიროა შენი პასუხი ზეპირად ვიცი, ხებსა ეჩეჩო, წაიბებ საზიდავ და მერე ბავშვი დრო ხან წევს და ხან პასუხს უცვლის. ამიტომაც ვერავინ დაწერა სიყვაულის სახელმძღვანელო. არავის ნაკვალებზე მე სულ სხვა გზით მოვედი და მინდა ადრე მომავლისთვის მონაგონი განაჩენი გაგიმეორო. I never dreamed that I'd love somebody like you. მოგეხსენებათ, რომ საბიბლიოთეკო კვირეულის საზეიმო დახურვა ჰქონდა, რაც ითვალისწინებთ მთელ საქართველოში ყველა ბიბლიოთეკაში სხვადასხვა ღონისძიებების, ეს იქნება პოეზიის საღამო, შეხვედრა ავტორთან, გამოფენების თუ სხვა აქტივობებს. დღეს იყო შემაჯამებელი საზეიმო დახურვა. ვიდრე ღონისძიებაზე მოვიდოდი, როდესაც მოსაწვევი გამომიგზავნა ქალბატონმა ირმა, ვიცოდი უკვე შინაარსის და მიხედვით მოსაწვევის, რომ იქნებოდა ძალიან საინტერესო და მითუმეტეს, როდესაც ქალბატონი ირმა კურირებდა ყოველივეს. მართლაც დროული იყო დღეს ეს ღონისძიება, რადგან სიყვარული ძალიან გჭირდება ადამიანებს. უმისამართო წერილები კი მე მგონი ნამდვილად სწორ მისამართზე მივიდა და ყველამ სწორად გაიგო თითოეულმა მსმენელმა, ვისი მისამართით იყო ნათქვამი თითოეული სიტყვოთი და სიყვარულით გაჯერებული სიტყვა. მე მინდა ამ სიტყვოთი და სიყვარულით დატვირთულმა დღეს, რომელიც მივდივარ ამ ღონისძიებიდან, მივულოცო ჩემს თანაქალაქელებს და თითოეულ პატარას, რომელიც ჩემს ქალაქში მარტო არა, მსოფლიო პატარებს მივულოცო გიორგობის დღესასწაული. და თითოეულისათვის სიძლიერისა და ბედნიერების დღე ყოფილიყოს ეს და ყოველი მტერი ისევე დაემარცხებინოთ, როგორც წმინდა გიორგიმ დაამარცხა თავის დროზე, მაგრამ ერთს დავძენ, რომ მტერი გვიყვარდეს. დღეისათვის სულ ეს იყო. სიახლეების შემთხვევაში მოგწერეთ ჩვენს Facebook გვერდზე. მომავალ შეხვედრამდე.